მორიგი საინტერესო სტუმრით ბრუნდებით ეთერში ცხადია, კანონიერება, ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა პატივისცემა და დაცვა, დამოუკიდებლობა და პოლიტიკური ნეიტრალიტეტი, ობიექტურობა და მიუკერძოებლობა, პროფესიონალიზმი, პროფესიული საიდუმლოებისა და კონფიდენციალურობის დაცვა და ქალი ინსპექტორი, რომელიც პერსონალურ მონაცემთა დაცვასთან დაკავშირებულ საკითხებზე კითხულობს ლექციებს კავკასიის სამართლის სკოლაში, თბილისის სახელმწიფო და ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში, არის 10-მდე წიგნის და ანგარიშის ავტორი და რედაქტორი, მონაწილეობა აქვს მიღებული 50-მდე საერთაშორისო კონფერენციაში, სასწავლო პროგრამაში, ტრენინგსა თუ რეგიონალურ პროექტში იურიდიული დახმარების, საპროცესო უფლებების, ინფორმაციის, თავისუფლების, ანტიკორუფციული ღონისძიებების, ბიუჯეტის გამჭვირვალობის თემებზე, სამუშაო გამოცდილებაც მსუყე, რომელზეც თავად პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი თამარ ქალდანი ისაუბრებს. მოგესალმებით თამარ, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება, რომელსაც მე ვეცნობოდი თქვენი შესწავლისა სიღრმისეულად ცხადია ჩემს რესპონდენტებს სიღრმისეულად ვსწავლობ ხოლმე იმისთვის, რომ გავერკვეთ მეტად მნიშვნელოვან მიმართულებებში, რომელიც ძლიერ ქალს ახასიათებს თქვენი სახით. ოჯახური ტრადიცია თამარ, როგორც ვიცი, დაარღვიეთ პროფესიული მიმართულებით, ხო? და გახდით იურისტი. როგორი იყო პირველი ნაბიჯები პროფესიული არჩევანისა, როდესაც დედმამა აბსოლუტურად სხვა სფეროში მოღვაწეობდნენ საკმაოდ წარმატებით? მე ძალიან ვაფასებ, რომ მათ პატივისცეს ჩემ არჩევანს და მაქსიმალურად დამეხმარნენ, იმიტომ რომ არ იყო ადვილი იმ პერიოდში, ესე ვთქვათ, გაგერისკა და იურიდიულ ფაკულტეტზე გადაგეწყვიტა შენით ჩაბარება და ესეთი საგამონაკლისო სტუდენტი ვიყავი, 39 ქულა იყო ერთადერთი ქულა, რომელიც ყველაზე მაღალი ქულა, რომელიც დაიწერა და მე მქონდა და ამან უფრო რა თქმა უნდა გააძლიერა ჩემი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ პირველ კურსზე რომ მივედი პირველ სექტემბერს, ყველა მიცოდა გვარი ქალდანი და ყველა ეძებდა ქალდანს, ესე ვთქვათ, ვინ იყო და როგორ გვარიც როგორი კარგად წარმოსათქმელია ქალდანი, აბა და როგორ განვითარდა შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, მშობლების მხარდაჭერა იყო, სხვა შორის ესეც ერთ-ერთი სტერეოტიპის ძალიან დარღვევა. დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ჩემთვის პირადად. შემდგომ უკვე დავიწყე სწავლა და პარალელურ რეჟიმში მეორე კურსიდან მუშაობდი უკვე. ასე რომ 18 წლის ასაკიდან მუშაობ და სტაჟი საკმაოდ დიდი დამიგროვდა. პირველი სამუშაო გამოცდილება იყო სხვა შორის საკონსტიტუციო სასამართლო, სადაც ოლიმპიადის შედეგად სამი სტუდენტი მოვხვდით და ერთი წელი იქ მუშაობდით. მე უკვე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მუშაობდი. გახსოვს ეს პერიოდი? და ძალიან ბევრ პროექტში და ბევრ ინიციატივაში ვიყავი ჩართული. მე ცოტა ხანი მინდოდა ამეხდინა ჩემი ბავშვობის ოცნება და ადვოკატურაში მომესინჯა. ძალები ძალიან მომწონდა ეს პროფესია, მაგრამ სამწუხაროდ სასამართლო პროცესიდან დაბრუნებული მივხვდი, რომ იმედები ძალიან გამიცრუდა და მივხვდი, რომ მე როგორც ერთი ადვოკატი იმ სისტემას შიგნიდან ვერაფრით ვერ შევცვლიდი. ამიტომ როცა შემოთავაზება მივიღე, რომ საერთაშორისო ორგანიზაციაში და სამოქალაქო სექტორში გამეგრძელებინა ჩემი საქმიანობა, პირველი კითხვა იყო სასამართლო რეფორმაზე თუ ვიმუშავებთ, მე თანახმავარ, იმიტომ რომ მინდოდა, რომ ეს სისტემა გაცილებით უფრო დაბალანსებული ყოფილიყო და დაცვის მხარეც ყოფილიყო ისეთივე პოზიციაში, როგორც ვთქვათ, ვრალდების ან მეორე მხარე და ასე შემდეგ. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პირადი მონაცემების დაცვა. თამარ, დამეთანხმებით, ერთი ადამიანის მონაცემების საშუალოდ 250-დან 1000-მდე ბაზაშია რეგისტრირებული, მილიონობით ადამიანის შესახებ ინფორმაციის დამუშავება სულ რამდენიმე წუთი სჭირდება. ამაში აბსოლუტურად დიდი გამოცდილება. სულ მაინტერესებდა დასაქმების პროცესში რა ტიპის ინფორმაციის შეგროვების უფლება აქვს დამსაქმებელს? დასაქმებელი ცდილობს რაც შეიძლება მეტი შეაგროვოს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს შეგროვებული მონაცემები პასუხობდეს იმ მიზნებს, რომელიც ამ პროცესში შეიძლება არსებობდეს. მაგალითად, რა თქმა უნდა, ხა პროფესიული გამოცდილების განათლების შესახებ ინფორმაცია არის რელევანტური, თუ საჯარო სამსახურზეა საუბარი, აქ ნასამართლობაც მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ შეიძლება ნასამართლები პირი იყოს დასაქმებული, მათ შორის რეკომენდაციები და სადუმუშავია პირს და ასე შემდეგ, მაგრამ ასევე ზედმეტი ინფორმაციის შეგროვება, რომელიც დასაქმების სფეროსთან კავშირში არ არის, რა თქმა უნდა, არ უნდა შეგროვდეს, მათ შორის ხშირად არის ხოლმე კითხვები, იგივე ჰობი რა გაქვს და იგივე ოჯახური მდგომარეობა და რამდენად შეუშლის თუ არ შეუშლის ეს ოჯახური მდგომარეობა, ვთქვათ, სამუშაო შესრულებაში, აქ უკვე აუცილებლად უნდა შეფასდეს, რამდენად რელევანტურია ეს კითხვა და რამდენად აუცილებელია და რა თქმა უნდა, კანდიდატმა უნდა იცოდეს, რომ ეს არის მისი ნება სურვილი, მას თუ აქვს სურვილი ჰობის შესახებ ინფორმაცია გაუმჟღავნოს არა
არავინ მას ამას არ დაუშლის, მაგრამ ვალდებულება, ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, არ არსებობს. ჩვენ გვაქვს თქვენი ჰობის შესახებ ინტერესი. რა არის თამარ ქალდანის შეიძლება ითქვას განტვირთვის სფერო მძიმე და გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში? კითხვა ამ ბოლო დროს ასევე მემცენარეობით დავინტერესდით და ესე ვთქვათ, ოჯახში პატარა მეურნეობა გვაქვს, ნუ რაც აივანი რის საშუალებასაც გვაძლევს. პირველი მოსავალი რა არის? სხვა შორის ესე სპონტანურად გადავწყვიტე ამ საქმით დაკავება და ერთ დღეს წავედი და რაღაცა მცენარეები ვიყიდე და საღამოს შემეუღლე რომ დაბრუნდა აივანი იყო ესე ვთქვათ გადავსებული სიმწვანით. სიმწვანით და თან ესე ვთქვათ iPad-ში უყურებდი არაფერი არ ვიცოდი ამ საკითხის შესახებ და უკვე ეხლა პამიდურის მოსავალსაც ესე ვთქვათ ვიღებთ პატარა ჩერი პამიდურები გვაქვს და ნუ ცოტა განტვირთვა არის. თქვენი 12 წლის ბიჭი განსაკუთრებით ჩართულია ამ პროცესში და ნაკლებად სხვათა შორის უფროსები უფრო ვართ ამ საკითხით დაინტერესებული. დიდი ანტისტრესინგია სხვათა შორის მიწაზე მუშაობა, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნოთ. მოქალაქეების პირადი მონაცემები საქართველოში საკმარისად დაცულია, თამარ, საინტერესოა ეს მიმართულება ევროპულ სტანდარტებთან რამდენადაა უკვე შესაბამისობაში. საკანონმდებლო დონეზე და რეგულაციების დონეზე ამ ბოლო პერიოდში მართლა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმა გატარდა და უახლოვდებით და ეხლა მთავარი გამოწვევა ის რომ პრაქტიკაც ასევე დაუახლოვოთ, თუმცა საკანონმდებლო დონეზე რა თქმა უნდა გარანტიები გასაზრდელია, იმიტომ რომ პირადი ცხოვრების დაცვის და პერსონალური მონაცემების დაცვის საკითხი არის ყველაზე განვითარებადი სფერო. იმდენი გამოწვევაა, იმდენი ტექნოლოგიური პროგრესის, სხვადასხვა ბიზნეს თუ საჯარო ინტერესის გამო, იმდენად მაღალია ესე ვთქვათ ინტერესი ადამიანების პირადი ინტერესების მიმართ, მათ შორის რომ ცნობის მოყვარეები აუცილებლად გვჭირდება უფრო მეტი ესე ვთქვათ საკანონმდებლო დონეზე გარანტია და რა თქმა უნდა პრაქტიკაში კანონი პრაქტიკაში პირველ რიგში უნდა მოქმედებდეს. თან აღსანიშნავია ის რომ ეს არის როგორც საჯარო ასევე კერძო სექტორში და ჩვენ ძალიან ბევრ რამეს ვაკეთებთ მიუხედავად იმისა რომ ახალგაზრდა ინსტიტუტია ეს ძალიან ბევრ რამეს ვაკეთებთ რომ რეალური ცვლილებები ესე ვთქვათ შევქმნათ და პოზიტიური მაგალითები გავაჩინოთ მათ შორის კერძო სექტორთან თანამშრომლობითაც თუმცა ამავე დროს ძალიან კარგად გვესმის რომ გამოწვევები კვლავ ძალიან ბევრია და საკმაოდ ბევრი დიდი ძალისხმევა არის საჭირო და არა მხოლოდ ინსპექტორის აპარატის მხრიდან ჩვენ ვიცით რომ ჩვენ ამ სისტემას მხოლოდ მარტო ესე ვთქვათ როგორც ინსტიტუცია ვერ შევცვლით გვჭირდება მოქალაქეების ინტერესი და ჩართულობა და ძალიან მოხარულები ვართ რომ ეს ინტერესი და მომართვიანობა იზრდება გვჭირდება თანამშრომლობა კერძო სექტორთან რომ მათ შეცვალონ თავიანთი სტანდარტები და გახადონ ხარისხის ნიშანი პერსონალური მონაცემების დაცვა და იამაყონ იმით რომ ისინი მათ კლიენტებს უკეთეს დაცვას სთავაზობენ ყველაზე ხშირად თამარ კომპანიების მხრიდან რა დარღვევები ფიქსირდება? იცით რა მრავალია დარღვევა ეს შეიძლება იყოს ვიდეო თვალთვალიდან და სისტემიდან დაწყებული პირდაპირ მარკეტინგით გაგრძელებული მაგრამ აი უფრო მასშტაბურად არის ის რომ დიდი მოცულობით ხდება ინფორმაციის შენახვა და არაპროპორციულია თვითონ აი არაადეკვატურია ის მონაცემები რასაც აგროვებენ აი ეს პრინციპების საკითხია ესე ვთქვათ ასევე მონაცემთა შენახვის ვადები და ის რომ ძალიან ხშირად ერთი მიზნით მოპოვებული ინფორმაციის სხვა მიზნითაც გამოყენებას ცდილობენ, რაც არ არის სწორი, იმიტომ რომ მე როდესაც თქვენ გართმევთ ასე ვთქვათ, თქვენ პერსონალურ მონაცემებს და შესაბამისად ნებართვას კონკრეტული პროდუქტის შეთავაზების მიზნით გამოვიყენო ის, თქვენ უნდა გქონდეთ წინასწარვე ინფორმაცია იმის შესახებ, სხვა რა მიზნებით შეგვიძლია მისი გამოყენება და ესეთი აღქმა რომ რახან ჩემ ბაზაში მოხვდა მონაცემები, ესე იგი ჩემია და რასაც მინდა, რაშიც მინდა იმაში გამოვიყენებ, რა თქმა უნდა არასწორია, იმიტომ რომ მონაცემი ნებისმიერ შემთხვევაში ეკუთვნის მოქალაქეს და მას ამ მის უფლებებს სათანადო პატივისცემით უნდა მოიქცეს ყველა. კიდევ რა მონაცემები შეემატება უკვე თამარ ქალდანის ცხოვრებას უახლოეს 5 წელიწადში. სათხედავთ თავს. იცით რა არის? დრო არ მაქვს ეხლა ამ ჩართულობის გამო მიმდინარე საქმიანობაში ბევრი ვიფიქრო ამ თემაზე კონკრეტულ ასე ვთქვათ ნაბიჯებზე, მაგრამ მე ჩემ თავს ხედავ ორივე სექტორში, საჯაროშიც და კერძოშიც. თავარია საქმე იყოს საინტერესო და გამოწვევა იყოს. აი მიყვარს რაღაცა ახლის კეთება, საინტერესოს კეთება, არ მეშინია არანაირად პრობლემებთან შეჭიდება. ეხლა ინსპექტორიც რო ხდებოდი იმდენად ახალი ინსტიტუცია იყო და იმდენად ყველას გაუკვირდა ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ წარმატებული ხარ იმ სფეროში, აღიარებული ხარ, აკეთებ კარგ საქმეს, მაგრამ იყო ახალი და მინდოდა რომ აი ამ სიახლეში რაღაცა ჩემი წვლილი შემეტანა, იმიტომ და კიდევ მრავალ სიახლეს ვნახავთ თქვენ ცხოვრებაში, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, აქტიური ქალბატონი, ძლიერი ქალბატონი, რაც მთავარია, რომელმაც მეტად საინტერესო დიალოგი გვაჩუქა და მნიშვნელოვანი ინფორმაციაც მოგვაწოდა, პირობას ვიტოვებთ, რომ კვლავ გვესტუმრებით ქალების ნარატივში, ცხადია? თუ კომფორტულად იგრძნით თავს. თამარ ქალდანი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი